მოგესალმობით ეთერშია დასუ ტივი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს საბა სიჭინავა გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და კლინიკების ხელმძღვანელებს შორის მთავრობის ადმინისტრაციაში შეხვედრა დასრულდა. როგორც შეხვედრის შემდეგ კლინიკა მედალფას გენერალურმა დირექტორმა გიორგი ამბროლიანმა ჟურნალისტებს განუცხადა, შეხვედრაზე საუბარი იყო თუ როგორ უნდა მოხდეს ყველა პაციენტის მონიტორინგი, მათ შორის მათი, ვინც კოვიდ-სასუნთქი ან სახლში მკურნალობს. მისი თქმით განიხილეს საწოლფონდის გაზრდის საკითხიც. როგორც ამბროლიანმა განაცხადა, ქვეყანაში მარტივი მდგომარეობა არ არის, თუმცა ვითარება მართვადია და კონტროლირებადია. თავრობის ადმინისტრაციის უფროსი ნათია მეზრიშვილი თანამდებობას წოვებს. 3 წლიანი უკიდურესად საინტერესო და გამოწვევებით სავსე საქმიანობის შემდეგ დღეს დავტოვებ საჯარო სამსახურს. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ საჯარო მოხელეს, რომელთან ერთადაც ბევრი წელი გავატარე. მადლობა ყველას მთავრობაში, პარლამენტში, პოლიტიკაში თუ პოლიტიკის მიღმა, საერთაშორისო პარტნიორებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჟურნალისტებსა და ყველას, ვისთანაც ამ პერიოდის განმავლობაში მითანამშრომლია. გამორჩეული მადლობა გიორგი გახარიას, რომელსაც მისთვის სრულიად უცხო ადამიანს დობა გამომიცხადა და ბევრი კარგი საქმის კეთების შესაძლებლობა მომცა. იმედი მაქვს, სადაც არ უნდა ვიყო, შევძლებ ქვეყნის პროგრესისა და წარმატებისთვის სასიკეთო საქმის კეთებას, წერს ნათია მეზრიშვილი ფეისბუქზე. ბიზნესის სექტორის წარმომადგენლებთან უშუალო დიალოგში განვიხილოთ იმ შესაძლო შეზღუდვებს, რომლებიც ერთი მხრივ აუცილებელია ვირუსის გავრცელების შენელებისთვის და მეორე მხრივ რაც შეიძლება ნაკლებად დააზიანებს ჩვენს ბიზნესს. ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცკიტიშვილმა მთავრობის ეკონომიკურ გუნდსა და სავაჭრო ცენტრების წარმომადგენლებს შორის გამართულ შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისივე თქმით, არც მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა და არც ეკონომიკური განვითარება არ იძლევა საშუალებას, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოცხადდეს სისტემური ლოკდაუნი, რომელიც გულისხმობს სახლიდან გამოსვლის ან საქმიანობის შეზღუდვას და ასე შემდეგ. უსინათლო და მცირე მხედველი მეოთხე მეშვიდე კლასის მოსწავლეებს აუდიო ფორმატის სახელმძღვანელოებით სწავლის შესაძლებლობა ექნება და პანდემიის პირობებში სრულფასოვან განათლებას მიიღებენ. ამის შესახებ ინფორმაციას განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ავრცელებს. მათივე ცნობით, აუცილებელია უსინათლო მოსწავლეებისთვის მაქსიმალური დამოუკიდებლობა და სოციალური ინტეგრაცია უზრუნველყოფილი იყოს. შინაგან საქმეთა სამინისტრო თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანინალ ზალადევის მთავარი სამართველოს თანამშრომლებმა ცხელკვალზე ჩატარებული ოპერატიული საგამოძიებო მოქმედებების შემდეგ წარსულში ნასამართლები 1976 წელს დაბადებული აგ შემაკავებელი ორდერით გათვალისწინებული მოთხოვნების ვალდებულებების შეუსრულებლობისა და ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული განზრახ ყოლობის მცდელობის ბრალდები დააკავეს. დანაშაულით 13-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მამაკაცმა თავის ყოფილ მეუღლეს 1983 წელს დაბადებულ თპ-ს მისივე სამსახურში გლდანში მდებარე ერთ-ერთ სუპერმარკეტში მიაკითხა, რითაც დაარღვია თპ-ს დაცვის მიზნით მის მიმართ სამართალდამცავების მიერ გამოცემული შემაკავებელი ორდერი და ყოფილ მეუღლეს საკანცელარიო დანის გამოყენებით ყელის არეში ჭრილობა მიაყენა. თპ სამედიცინო დაწესებულებაში მოთავსეს, მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. პოლიციამ ბრალდებული შემთხვევის ადგილზე დააკავა, სამართალდამცავებმა დანაშაულის ჩადენის იარაღი, საკანცელარიო დანა ნივთქვისების სახით ამოიღეს. ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსის ერთ-ერთ ლიდერს მარიამ ჯაშს კორონავირუსი დაუდასტურდა. აღნიშნული ინფორმაციის პარტიის პრესსამსახური იუწყება. მარიამ ჯაშს სახლში მკურნალობს, ამ ეტაპზე სტაბილურად არის, სახლში განაგრძობს მკურნალობას და არანაირი გართულება არ აქვს, აცხადებენ პარტიის პრესსამსახურში. დღეის მდგომარეობით ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 3028 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 111818-ს. ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 3055 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 92215-ამდე. სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 99 ახალი შემთხვევა. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 1051 გარდაცვალების შემთხვევა. დღეს გამოვლენილი ინფიცირების 3128 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები გამოიყურება შემდეგი სახით. თბილისში გამოვლენილია 1504 შემთხვევა, აჭარაში 516, იმერეთში 212, ქვემო ქართლში 129, შიდა ქართლში 101, გურია 87, სამეგრელო, ზემო სვანეთი 199, კახეთი 116, მცხეთა-მთიანეთი 105, სამცხე-ჯავახეთი 97, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 12.
სომხეთში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 813 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 127.522-მდე გაიზარდა. ინფორმაცია სომხეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი ავსებს. ამასთან ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19 კიდევ 26 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა 2002-ს მიაღწია. ამ დროისთვის ქვეყნის მასშტაბით 26,576 აქტიური შემთხვევაა დაფიქსირებული. Tesla-ს თანადამოუწევებელმა Elon Musk-მა სიმდიდრით Bill Gates-ს გაუსწრო და მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანთა სიაში მეორე ადგილი დაიკავა. ამის შესახებ ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს. გამოცემის ცნობით 59 წლის მეწარმის ქონება წელს 100.3 მილიარდი დოლარით, 127.9 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე გაიზარდა, რაც Bloomberg-ის მილიარდების ინდექსში რეკორდული ზრდაა. რაც შეეხება კომპანია Microsoft-ის თანადამოუწევებელს Bill Gates-ს, მისი ქონება ამ დროისთვის 127.7 მილიარდ დოლარში ადგენს. Bloomberg-ის რეიტინგში ლიდერი კვლავ Amazon-ის დამფუძნებელი Jeff Bezos-ია. ამერიკაში გასული კვირის განმავლობაში 5-დან 19 ნოემბრამდე პერიოდში კორონავირუსით 154.145 ბავშვი დაინფიცირდა, რაც რეკორდული მაჩვენებელია პანდემიის დაწყების დროიდან. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ამერიკის პედიატრთა აკადემიაზე დაყრდნობით ავრცელებს. მათი ინფორმაციით, ქვეყანაში ინფიცირების დადასტურებული შემთხვევების 11% 18 წლამდე ასაკის ბავშვებზე მოდის. ბოლო ორი კვირის განმავლობაში კი მოსახლეობას ამ ჯგუფში ინფიცირების მაჩვენებელი 28%-ით გაიზარდა. ამერიკის პედიატრთა აკადემიაში აცხადებენ, რომ COVID ინფიცირებულ ბავშვებში დაავადების გართულება და სიკვდილიანობა იშვიათია. 19 ნოემბრის მონაცემებით ჰოსპიტალიზაცია ბავშვების რაოდენობა საავადმყოფოში გადაყვანილი პაციენტების საერთო რაოდენობის 1.2-3.1%-ში ადგენს. COVID ინფიცირებულ ბავშვებში კი სიკვდილიანობის მაჩვენებელი 0.14%-ზე დაბალია. გერმანიაში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 13,554 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 942,687-მდე გაიზარდა. შესაბამის მონაცემებს რობერტ კოხის ინსტიტუტი ავრცელებს. ამავე მონაცემების თანახმად ქვეყანაში ვირუსს კიდევ 259 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა 14,361-ს მიაღწია. გერმანიის ჯანდაცვის მინისტრმა იენ შპანმა გუშინ განაცხადა, რომ ქვეყანამ COVID-19-ის ვაქცინაციის პროგრამა შესაძლოა დეკემბერში დაიწყოს. მისი თქმით, გერმანიის ფედერალურ რეგიონებს თხოვა დეკემბრის შუა რიცხვებისთვის თავიანთი ვაქცინაციის ცენტრები მზად ჰქონდეთ. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით, გერმანიამ ევროკომისიისა და ორმხრივი კონტრაქტების საშუალებით COVID-19-ის ვაქცინის 300 მილიონზე მეტი დოზის უზრუნველყოფა მოახერხა, რაც ქვეყნისთვის საკმარისზე მეტია. დონალდ ტრამპი არჩეული პრეზიდენტისთვის ჯო ბაიდენისთვის ხელისუფლების გადაბარების პროცესის დაწყებას ათანხმდა. პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ფედერალურმა სააგენტომ გენერალური სერვისების ადმინისტრაციამ, რომელიც მეთვალყურეობს უწყების ხელისუფლების გადაცემის პროცესს, უნდა გააკეთოს ის, რისი გაკეთებაც საჭიროა. თუმცა პირობა დადო, რომ არჩევნების ოფიციალური შედეგების წინააღმდეგ ბრძოლას არ შეწყვეს. გენერალური სერვისების ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ იგი აღიარებს ბაიდენს, როგორც აშკარა გამარჯვებულს. ადმინისტრაციის ემილი მერფის ინფორმაციით, არჩეული პრეზიდენტისთვის 6.3 მილიონი ამერიკული დოლარი იქნება ხელმისაწვდომი. ეს იყო ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.